Tabrik ediyorum Kurban Bayramı. Sağ ol, sağ ol. Gilotsavt qvelas zalyan mikharia ro dges mometsa sashualeba tkuentan shekhvedris gamoviqene shesadzlebloba ro tkuentan mosuliqavi dgevandeli dge momelotsa itsit albat rom 31 oktyobrs tardeba archevnebi me minda qvelas mogitsodot ro monatsileoba miigot amarchevnebshi me vfikrob rom es aris khelisupleba romelits zrunavs adamianebze da zalyan konkretul ragatsebshi gamoikhadeba ro khelisupleba orientirebuli aris ara ragats კონკრეტული ჯგუფის ინტერესების დაცვაზე, არამედ მისთვის მთავარი საზრუნავი არის ერთი კონკრეტული ადამიანი. იმის და მიუხედავად თუ რომელ ეროვნულ, ეთნიკურ თუ სხვა ჯგუფს ეკუთვნის ის, ჩვენ ყველანი ამ ქვეყანაში ამ ხელისუფლებამ დაამკვიდრეს მთავარი სტანდარტი, რომ ყველანი ვართ თანასწორი, კანონის წინაშე, რატომ უნდა დამიჭიროთ მხარი მე, როგორც ქართული ოცნების კანდიდატი. მე ვარ ადამიანი, რომელიც წლების განმავლობაში მუშაობდა ადამიანის უფლებების დაცვაზე, ჩემთვის არასოდეს არ ყოფილა გამყოფი ხაზი, არასოდეს არ გამისხოვები ადამიანები იმის დამიხედვით, თუ რომელ ეთნიკურ ჯგუფს ეკუთვნებოდნენ, ეკუთვნოდნენ ისინი უმრავლესობას თუ უმცირესობას. მე მთავარი საზრუნავი ყოველთვის იყო ადამიანის უფლებები. განურჩევლად მათი კუთვნილებისა, მე გპირდებით, რომ ვიქნები თითეული თქვენგანის უფლებების დამცველი პარლამენტში, პარლამენტის ტრიბუნიდან, სადეპუტატო მანდატის უფლებამოსილების განხორციელების პერიოდში და მას შემდეგაც.